რესპუბლიკელებმა გადავწყვიტეთ და დაემთხვეთ ჩვენი ინტერესები, ერთიანად გავერთიანდეთ საარჩევნო ბლოკში, ნაციონალურ მოძრაობასთან ძალა ერთობაშია, იმიტომ რომ ეს არის პოლიტიკური ძალა, რომელიც ყველაზე მეტად აწუხებს ბიძინა ივანიშვილს. ამ ძალის განადგურებაზე და მოსწყობაზე საუბრობენ პრემიერები, თავდაცვის მინისტრები, იმიტომ რომ ისინი ახმოვანებენ ბიძინა ივანიშვილს. ჩვენ გავერთიანდით იმისთვის, რესპუბლიკელებმა შევიტანოთ ჩვენი წვლილი, ჩვენი მანდატის ფარგლებში, იმისთვის, რომ ამ არჩევნებზე ჩვენმა ქვეყანამ მიიღოს ახალი ძლიერი კოალიციური მთავრობა. ამისკენ გადაიდგა დღეს პირველი ნაბიჯები, იმისთვის, რომ დასრულდეს ბიძინა ივანიშვილის ჭაობი. მადლობა.